ჯიმინი კითხვებს სვამს, არემი პასუხობს. სასიამოვნოა, გამარჯობა. სასიამოვნოა. რაც ცხრილი დასაწყისია, ნამდვილად. ჩემთვის პატივია არემთან ინტერვიუს ჩაწერა. ოკეი, როგორ ხარ? ანუ ასე ხდება? მე ჩემი საკუთარი სტილი მაქვს ინტერვიუს დაწყების. ჯერ ვერ მივეჩვი, მაგრამ ოკეი. როგორც იცი, რადგან გუშინ ნახე და გუშინ წინაც, შეგიძლია ივარაუდო რომ კარგად ვარ. შენ ბოლო დროს მშვენივრად ხარ. კი, მართალია. და ასე ველოდები არმის. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ველოდები არმის. მეც ველოდები შენთან ერთად. მოდი ახლა უშუალოდ ინტერვიუზე გადავიდეთ. ჩვენ რა ჭერს? ეს პირველი შემთხვევა, როდესაც ინტერვიუს წევრები იღებენ, ხო? მე ასე არავისთან ჩამიწერია ინტერვიუ. კი. ჯერ კიდევ სწავლობ, ამიტომ მადლობა წინასწარ. როგორ იყო ამის წინა სესია? კარგად ჩაიარა? სიმართლე გითხრა, მისი გამოუცდელობა სახეზე იყო. ვინ იყო? ხომ იცი ჩვენი მაკნე? ჯონგუკი? არანამდვილი მაკნე. საბჯენი? რა სირცხვილია? უნდა დაგითანხმო. კარგი, მოდი დავიწყოთ ინტერვიუ. დიდებულია. როგორც უკვე იცით, ძირითადად ჩვენს ნამუშევრებზე ვაპირებთ საუბარს. კარგად ჟღერს. როცა ჩვენ მომზადებდით ალბომს, 7-ვე ჩვენგანს რთული დრო გქონდა. როცა ჩვენი დაგეგმილი ღონისძიებები და ტური გაუქმდა. ეს უსიტყვოდაც ნათელია. და სანამ ამ სიტუაციაში ვიყავით, ჩვენ გამოვშვით ალბომი B. კარგი იქნებოდა რომ გეთქვა, რას გრძნობდი, სანამ ამაზე მუშაობდი. წევრები უკვე იწყებენ დავიწყებას. კი, დიდი დრო გავიდა, მასე 4-5 თვე. მას შემდეგ რაც მასზე მუშაობდით. მართლა? ეს დრო რაც ამ ალბომის შექმნაზე დავხარჯეთ, ამდენი იყო? მე გძელი დრო მომეჩვენა. კი, დიდი დრო იყო. რადგან ადრე დავიწყეთ. ჩვენ მაისში ან ივნისში დავიწყეთ. თითქმის დინამიტის გამოსვლისთანავე. უკვე 9 წელი გავიდა. ხო, ვფიქრობ 9 წელი იქნება. მაგრამ მაშინ ეს ერთადერთი იყო, რისი გაკეთებაც შეგვეძლო. უბსკულის პირას ვდგომებს. ვფიქრობ, ზუსტად ეს იყო ის ერთადერთი, რისი გაკეთებაც შემეძლო. დინამიტი გამოსვლის შემდეგ ძალიან წარმატებული გახდა. მისი პრომოუშენის პერიოდში. როცა ბიზო მუშაობდი, გრძნობდი თითქოს იმ ერთადერთ რამეს ვაკეთებდი, რისი გაკეთებაც შემეძლო. და როგორ თქვა, მაშინ ბევრი რამის თქმა მინდოდა, მაგრამ არ ვიცოდი როგორ მეთქვა. ამიტომ ალბომზე ვმუშაობდი ბევრი განსხვავებული გრძნობებით. ფიქრობ, ეს ყველასთვის რთული ნაწილი იყო. იმაზე ფიქრი, თუ რა ემოცია უნდა ჩადო, მართალია, ამაზე ვსაუბრობდით. ჩვენ ბევრი სირთულე გქონდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ შეგეძლო უბრალოდ გეთქვა დავიღალე. ჩვენ თითქოს მაგიური ალქიმია უნდა გაგვეკეთებინა ალბომზე. რომ გამოსულიყო ის პოზიტიური და ლამაზი. ეს ჩვენ როგორმე უნდა მოგვეხერხებინა. ამიტომ ბევრი წუხილი მქონდა ამაზე, თუ რა უნდა გამეკეთებინა. მაგრამ ამასობაში შენ იყავი პირველი, ვისაც ტელეპათიის იდეა გაუჩნდა. კი, მე ჯერ კიდევ მახსოვს ასე ვიფიქრე. ამაზე რანაირად ფიქრობს? მე ვფიქრობდი, რომ ეს შეიძლებოდა სასარგებლო ყოფილიყო იმ დღეს. სინამდვილეში ტელეპათია არ იყო ორიგინალური. ეს საკმაოდ ორიგინალური იყო. მართლა? კი. მაგრამ ხომ იცი, ეს საკითხები ჩნდება დრო და დრო ფილმებსა და მულტფილმებში. ამიტომ ვიგზავნით თითქოს შეიძლება ჩვენ შეგვეძლო რომ ჩაგვედო განსხვავებული აღქმა ტელეპათიაში. ამაზე ვფიქრობდი. მაგრამ ბოლოს Life Goes On გავაკეთეთ. რადგან მასში ბევრი რამ შევიდა, მაგრამ ხომ იცი, ფიქრობდი რომ სხვა არაფრის თქმა არ შემეძლო. ეს ერთადერთი იყო, რითიც მათ შემეძლო. კი, მხოლოდ ეს სიტყვები დარჩა. და ეს იყო ჯადოსნური სიტყვებივით მაშინ. ხომ იცი, ჩვენი მაგიდა სტუდიის წინ, ჩვენ ოფისში. მახსოვს, ფიდი მოვიდა და თქვა: ეი, რას ფიქრობ სიტყვებზე Life Goes On? ჩვენ საუბრობდით ამაზე. და მან ასევე ახსენა ფრაზა Carry On. მე ვუთხარი რომ ძალიან მომეწონა. და ასევე ძალიან მომწონს Tupac-ის სიმღერა Life Goes On. ამან მისი სიმღერა გამახსენა. ამიტომ ძალიან მომეწონა. და სიმღერა რომელიც გამოვიდა, მანამდე იყო On. ამიტომ ვფიქრობდი რომ On-ის ტრანსფორმაცია Life Goes On-ში დიდებული იქნებოდა. ნამდვილად, მახსოვს რომ ამაზე ვსაუბრობდით. ეს ძალიან კარგი იყო და ბევრი შენი იდეა მოხდა ალბომში. ასევე ტექსტების შემთხვევაში, შენ სულ წერ ტექსტებს ჩვენი ალბომისთვის. არის ალბომში ტექსტი, რომელზეც ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით კარგადაა დაწერილი. ტექსტი, რომელიც მომწონს?
რომელშიც მონაწილეობა მივიღე? ჩემი რეპის ჩათვლით მე დავწერე Stay და Bridget This-ისთვის და Life Goes On. ყველაზე მეკითხები? რა ნაწილი დაწერე Life Goes On-ში? Fly to Maroon ასევე. Life Goes On მთლიანად მე დავწერე. მთლიანად? კი. მთლიანი მე დავწერე გარდა იუნგის და ჰობის ნაწილებისა. სინამდვილეში Fly to Maroon ყველაზე კარგადაა დაწერილი. მართლა? მე ის ყველაზე სწრაფად დავწერე. რატომ? შეიძლება იმიტომ რომ ვიცოდი მე არ მიწევდა მისი სიმღერა. ვფიქრობ იმიტომ რომ იქ შენი გზნობების კარგად გადმოცემა შეძელი. უფრო დეტალურად მე ვფიქრობ ესაა მიზეზი. მართალია. კი, ის ნამდვილად კავშირში იყო. პირველ რიგში სიმღერის თემა ძალიან საინტერესო იყო. და რადგან ზუსტად ვიცოდი რომ მე არ ვიმღერებდი, უფრო ადვილი იყო ამაზე შეხედვა ერთი ნაბიჯით უკნიდან. რადგან მე ყოველთვის ეს დილემა მაქვს. მე ძირითადად ტექსტებს ვწერ, ხო? მაგრამ როცა მე ამ ტექსტების წერას ვამთავრებ, არაფერი მრჩება რომ რეპის ნაწილში ვთქვა. რადგან უკვე ყველაფერი გამოიყენე? კი, ეს ხშირად ხდება. მე ყველა კარგი ფრაზა გამოვიყენე, ამიტომ ხშირად მიმთავრდება იდეები, როდესაც რეპის ნაწილს ვწერ. რადგან ტექსტები ძალიან კარგია, მე შემეძლია ფოკუსირება მოვახდინო მასზე და ბოლომდე ვიგრძნო სიმღერის დროს. მადლობა. მე ყოველთვის მომწონს ის თუ როგორ შემეძლია წარმოვიდგინო შენი ტექსტები ჩემს გონებაში სიმღერის დროს. მე ასეთ რამეები მომწონს. მე ჯერ კიდევ მახსოვს 0 საათი. რადგან კინაღამ ვიტირე სიმღერის დროს. 0 საათი კარგი სიმღერაა. ძალიან მიყვარს. სიმღერა თავისთავად კარგია. Fly to Maroon იყო ყველაზე კარგად დაწერილი. მე ის სწრაფად დავწერე ზეწოლის გარეშე. ძალიან ადვილად წავიდა პროცესი, ყოყმანის გარეშე. Life Goes On-ს ყველაზე დიდი დრო დაჭირდა დასაწერად. თუ ავარჩევ მას ყველაზე დიდი დრო დაჭირდა. მე და ფიდი განუწყვეტლივ ვოგზავნიდით ერთმანეთს ტექსტებს წინ და უკან. თითოეულ ხაზზე მსჯელობდით. ეს როგორია, ის როგორია? თეს ნაწილი სადაც ის ამბობს, არ ჩანს დასასრული. მე მის სამღერი ერთ ცდაზე დავწერე, მაგრამ მხოლოდ ამ ხაზის 20 ვერსია მაინც მქონდა. ასეთი ხაზიც იყო. ფეხსაცმლის თასმები, რომელიც არ იხსნება. ვფიქრობ ეს ნაწილი ახლა უფრო მარტივია, მართალია. და ის ყველაზე ბევრის თქმელია. ეს ყველაზე რთული ნაწილი იყო. შენ გაქვს სიმღერა ნაწილ-ნაწილ. აქ უკეთესი ფრაზები უნდა იყოს, ვიდრე არ ჩანს დასასრული. ისეთები, რომელშიც ბევრი იპოვის კავშირს. მხოლოდ B ნაწილისთვის არა უშავს, მაგრამ ისინი სრულად გასაგები იქნება, როგორც ტექსტი ცალკე. ეს ყველაზე რთული ნაწილია. ისინი მთლიანობაში უნდა იყოს კარგი. რომ კარგად მიყვებოდეს, მაგრამ ცალ-ცალკე ნაწილებიც კარგი უნდა იყოს. მართალია. ამიტომ არ შემეძლია ტექსტების წერა. მაგრამ შენი დახმარებით მე გამოუშვი საშობაო სიმღერა. ამ სიმღერის შემთხვევაში ჯიმილმა დაწერა უდიდესი ნაწილი. სახალისო იყო, მაგრამ გულწრფელად რომ გითხრა, შენ რომ არ ყოფილიყავი, მე ამის გაკეთებას ვერ შევძლებდი. ძალიან უხერხული ამაზე საუბარი რომ დაიწყე, მაგრამ იმავდროულად დიდებული გრძნობაა. მადლობა. მე ძალიან ვიხარისა პროცესით. მე ჩემი თვისადი ტექსტის დაწერა, მაგრამ ძალიან რთული იყო. შენ მელოდიას ტექსტამდე წერ თუ გააქვს მთლიანი იდეა და კონცეფცია ტექსტისთვის? და მე წერ მელოდიას. მე ეს მაინტერესებდა. ეს დაუსრულებელი დავალებაა. ბევრი ადამიანისთვის, ვინც წერს ორივეს ტექსტსაც და მელოდიასაც, ეს მთელი ცხოვრების საკითხია. მე ინსტრუმენტზე არ ვუკრავ, მაგრამ ხალხი, რომელიც უკრავს, ზოგჯერ ბევრი ინსტრუმენტის ვერსია გაქვს თავიდან, ან გიტარა, ან პიანინო. ამიტომ ამ ხრივ მე ასე აღარ ვაკეთებ, მაგრამ ადრე როცა დიდ ძალისხმევას ვდებდი ბითების შექმნაში, ბევრ გამოცდილებას ვიღებდი, რადგან ინსტრუმენტებს ძალიან კარგი ჟღერა ჰქონდა. იმდენად კარგი, რომ ვფიქრობდი, მათგან რამე აუცილებლად უნდა ავიღო, მაგრამ ზოგიერთი ადამიანი ინსტრუმენტით იწყებს, ან როგორც თქვი, მელოდიით, ან ტექსტით. ეს განსხვავდება? ეს აბსოლუტურად განსხვავდება. ეს ყოველთვის განსხვავდება, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მე უკეთეს სიმღერას ვქმნი, როდესაც მზად მაქვს ქივორდები, ტექსტის საკვანძო სიტყვები, ან თვითონ ტექსტი. ვფიქრობ, ჩემთვისაც იგივეა. ერთად მუშაობის და შენგან დახმარების მიღების შემდეგ ვფიქრობ, ვერაფერს გავაკეთებ თუ ტექსტი არ მექნება. პირველ რიგში, ვთქვათ რომ ძალიან მომწონს ეს ბითი, ან პიანინოს მელოდია. იმდენად კარგია რომ იწყებ ღიღინს. ვფიქრობ რომ დიდებულ სიმღერას შექმნი, მაგრამ მერე სათქმელი არაფერი გაქვს. და ამიტომ გიწევს ზოგჯერ ნაძალადევად დაწერა ტექსტის. რადგან ცდილობ რომ იპოვო სიტყვები, რომელიც ამ ბითებს მოუხდება. ამიტომ ვფიქრობ, ქივორდების ქონა კრიტიკულად მნიშვნელოვანია. სიმღერა, რომელსაც უკვე აქვს ტექსტი, ან ქივორდი ის უკეთესი გამოდის. ისეთი სიმღერის შექმნისთვის, რომელიც მოგეწონება დიდი ხნის განმავლობაში, გეთანხმები. BTS-ის ალბომის შემთხვევაში ეს ჩემი პირადი ალბომი არაა. ეს ის არაზეც უბრალოდ მონაწილეობას ვიღებ. ამიტომ
იდეებს ვიღებ უამრავი ადამიანისგან, მაგალითად, ტელეპათია ან დისის. ისინი იუნგის და ჰობის იდეებისგან წამოვიდა. ამიტომ BTS-ის სიმღერების შემთხვევაში მე უკვე მაქვს ხოლმე მელოდია ან კივორდები, რომ აქედან დავიწყო. როგორც შენ თქვი, მე უბრალოდ ჩემს წარმოსახვას ვიყენებ, რომ ხორცი შევასხა სიმღერას. ეს უფრო მარტივია და სახალისო გასაკეთებლად. ანუ ეს უფრო კომფორტულია, ხო? ხელსაყრელია. თუ ეს არის მაგალითად დისის და გჭირდება რომ იყოს ცოტა უფრო ფერადი. მე უბრალოდ მჭირდება პატარა კონტრიბუციის ჩადება. რომ ის ხელსაყრელი გავხადო. ცოტაში რას გულისხმობ? შენ ძალიან დიდი წვლილი შეგაქვს. მე შემიძლია გავუკეთო იდეალური ბოლო შტრიხები. თუ ის კარგი გამოვა. მაგრამ თუ იმასთან კავშირს ვერ პოულობ, სხვა გზას ვეძებ, მაგალითად, რატომ გამოვიდა ასე? რა მაფიქრებინებს ასე? ჩემთვის სრული წარმოსადგენია? ასე ხშირად ხდება. რადგან მე არ ვარ ის, ვინც ამ სიმღერის ჩარჩო შექმნა. ამიტომ არის ხშირად, ან ძალიან კარგები, ან პირიქით. სახალისოა. მე ასე ვფიქრობ, რომ RMs ეს რაღაც აქვს. როგორ თქვა? გჭირდება რომ ის კარგად წარმოიდგინო, მართალია. და გჭირდება კავშირის პოვნა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საბოლოოდ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორედ გაიგო ის. მაშინ როცა მღერი სიმღერას, შენ მსახიობის როლს ასრულებ. კი, შენ წამყვანი როლი გაქვს სიმღერით. არის როლები, რომელშიც შეგიძლია რომ შეხვიდე. თუნდაც ის მანამდე არ გქონდეს ნათამაშები, მაგრამ არის როლები, რომელსაც უბრალოდ ვერ ითამაშებ. ორივე შესაძლებელია. ამიტომ ჩემთვის ასეთი ემპათია, ეს მნიშვნელოვანია. მისთვის, ვინც მღერის ან ქმნის მუსიკას, რომ გადმოსცემდეს იგივე გრძნობას მუსიკით. ხალხი, ვინც წერს ტექსტებს ან სიმღერებს, როგორც შენ თქვი, უნდა დარწმუნებულები იყვნენ, რომ მომღერალი მას იგრძნობს, რომ ისინი შეძლებენ იმღერონ ეს სიმღერა როგორც საკუთარი ისტორია. თუნდაც ეს ასე არ იყოს. ფიქრობ ეს უმნიშვნელოვანესი ნაწილია. ამიტომ ეს ყველაფერი ძნელია. ძნელია, მაგრამ სახალისოა. ჩვენ ეს ძალიან გვაბედნიერებს. ამის გამო მე მართლა ბედნიერი ვარ მუშაობის პროცესში. რადგან შენ ასეთ კარგ ტექსტებს წერ, მე მაინტერესებს, საიდან იღებ ინსპირაციას? დარწმუნებული ვარ ეს კითხვა ბევრჯერ მოგისმენია. სინამდვილეში ეს ძალიან რთულია. мотивაციის გამო განსაკუთრებით мотивაციას, რომელსაც BTS იყენებს. თუ ეს კონკრეტულ საკითხს არ ეხება, როგორიცაა ემოციები ან ინტერესები, ჩვენ უნდა ვისაუბროთ უნივერსალურ ემოციაზე. მართალია, მაგალითად სიყვარული, მონატრება, სევდაზე ან სიყვარულზე. თუ ამ იდეებს შეხედავ, ისინი თითქოს გაცვეთილი თემებია, მაგრამ ჩვენ განვაგრძობთ ამაზე საუბარს. რადგან ის ბევრი სიმღერის თემაა, კი ეს ემოციები ბევრ საკვანძო სიტყვებში ითარგმნება. ავიღოთ მონატრება მაგალითად. ჩვენ გვაქვს Life Goes On, Spring Day და ტელეპათია. ისინი ყველა მონატრებაზეა, მაგრამ ერთმანეთისგან სრულიად განსხვავდება. და როგორც უკვე იცი, რადგან ეს ბევრ ინტერვიუში მაქვს ნათქვამი. ჩემი გონება ყოველთვის ღიაა. ჩემი რადარები სურაქტიურია. ეს ადვილი არაა. არაა, მაგრამ რადგან შენი სწავლე ცეკვა ბავშვობაში, შენი ცეკვა დახვეწილია და შენი სხეული განსხვავებულად მოძრაობს. მე არ მაქვს ასეთი სტილი, როგორც შენ. მაგრამ მე ჯერ კიდევ ბავშვობიდან მივეჩვიე, რომ სულ ტექსტებზე ვფიქრობ, ყოველ დღე. და რადგან მე ამის კეთება მომწონს, ის ბუნებრივ პროცესად იქცა. როცა შენ გესაუბრები, ან როცა გადაღებები გვაქვს, მე ვფიქრობ იმაზე, თუ როგორ ანათებს მაგალითად მზისხივები. მე ყოველთვის არ ვაკეთებ ამას, მაგრამ რადგან ამას დიდი ხანია ვაკეთებ, მე ბუნებრივად მაქვს რადარი, რომელიც იჭერს გარკვეულ მომენტებს და ცვლის მას საუბრის ენად ან ლანდშაფტად. ეს იშვიათად ხდება ისე, როგორც მაგია. შენ მათ აგროვებ? კი, ვაგროვებ. ან საუკეთესო გზაა მეორადი გამოცდილება. მე ხშირად ვიღებ ინსპირაციას წიგნებიდან ან ფილმებიდან, ანუ რომც გაიჭედო, სანამ რაიმეზე მუშაობ. ყოველთვის ასეა. ან თუ რამე არ გამოდის, ასე ხშირად ხდება. რას აკეთებ ასეთ სიტუაციაში? არის ფრაზა, რომელიც სულ გონებაში მაქვს, ჯერ კიდევ ბავშვობიდან. მას ქვია 3B. ეს არის 3B. 3B? ავტობუსი, აბაზანა, ლოგინი. ანუ ავტობუსი, სააბაზონო და საწოლი. ეს არის იცი ევრიკა? ვიცი. ხო იცი ფრაზა ევრიკა? ვიცი. ფიქრობდნენ, როგორ შეეძლოთ გაერკვიათ მეფის გვირგვინის წონა. და მან იპოვა გადაწყვეტა, როცა ის სააბაზანოთ ნიჟარაზე დაეცა. ეს ველებული ხრიკია წიგში. ამიტომ, როცა ხალხი ფიქრობს ტექსტზე, მაგალითად, შენ ფიქრობ, რომ როდესაც თავდება ტექსტი ან მელოდია, როცა ღრმად ფიქრობ, სულ სტუდიაში ვარ. მნიშვნელობა არ აქვს, რამდენად გავიჭყლეთ ტვინს პატარა ოთახში. როცა გაჭედილი ხარ, ვერ გამორიცხავ, რომ მოულოდნელი გარღვევა გქონდეს. აზრი არ აქვს ძალის დატანებას. კი, ამიტომ შენი ფიქრები
თუ შეხედავ საბრძოლო ხელოვნების კომიქსებს, შენ იცი როგორ გაჭიმო ბადე ცასა და დედამიწას შორის? მე ამდენი არ ვიცი. ეს ბადე ცასა და დედამიწას შორის. შენ კომიქსებსაც კითხულობ? რაც უნდა იყოს მე ვშლი ფიქრების ბადეს. ფიქრობ ამაზე და იმაზე. მაგრამ ეს ბადე თუ შენ ჩაკეტილი ხარ სტუდიაში, შენ ვერ შლი ამ ბადეს. და ამ დროს იყენებს სამების ვერსიას. სამები არის ის, რასაც ადამიანების უმრავლესობა იყენებს. ინსპირაციისთვის. მართლა? ძილის დროს ხალხის უმრავლესობის შემთხვევაში ასე იყო. ბევრ შემთხვევაში ლოგინი ან როცა აბაზანას იღებ. და როცა ავტობუსით მგზავრობ? კი, როცა ავტობუსში ხარ. როცა უბრალოდ ფანჯრიდან იყურები და ეს იმიტომ, რომ შენ უბრალოდ არ იღებ იდეას. შენ შლი შენი ფიქრის ბადეს. და როცა ტვინის შესვენების საშუალებას აძლევ, შენი აზრები ლაგდება. და ამ პროცესში შენ იღებ ინსპირაციას მოულოდნელად. როცა მას შლი? კი. შენ მას გაუცნობიერებლად აკეთებ? კი. თუ შენ ძალასატან და ეს მუშაობს, დარწმუნებული ვარ, შენც მოგვსვლია იდეა სანამ ლოგინში იწექი. კარგი, მე ერთ პატარა ეპიზოდს მოვყვები. ფანებს დაინტერესებთ. ნამჯერმა მითხრა, რომ გამესეირნა. სეირნობა დიდებულია. ეს ავტობუსის ნაწილში გადის. მე 2 საათი ვსეირნობდი, ერთი ქუჩიდან მეორეზე. მაგრამ ერთადერთი რაც მივიღე ფეხების ტკივილი იყო. ამ შემთხვევაში მე დაუფიქრებლად ვსეირნობდი და ყველაფერში შენ გადანაშაულებდი. მაგრამ ეს დიდებული რამეა. ეს კარგი იყო, მაგრამ მე ტაქსის ფულის კი არ წავიღე, რადგან სეირნობა მინდოდა. უკან დასაბრუნებლად? მე 2 საათი ვიარე რომ უკან სახლში დაბრუნებულიყავი. ახსოვს ეს მომენტი, მაგრამ ამაში მე ვერ დამადანაშაულებ. ამ შემთხვევაში ეს შენი ბრალია, რომ დაუდევრად მოიქეცი. მე ვსეირნობდი და ვფიქრობდი, რომ რაიმე მომივიდოდა გონებაში. როცა ბევრი ფიქრები გაქვს და გაჭედილი ხარ, კარგია ცივი წყლის შესხმა. ამას გულისხმობდი. გასაგებია შემდეგ ჯერზე ვწდი. მაგრამ ეს ყოველთვის არ მუშაობს. მე გონებას გავხსნი და ისე ვწდი. ოკეი. მე მინდა მთავარ სიმღერაზე ვისაუბროთ, ხო? Life Goes On-მა ბევრი ტრანსფორმაცია განიცადა და წევრებმაც ბევრი რამე შეცვალეს ჩაწერის დროს. მთავარ სიმღერაზე სულ ასე ხდება. მაგრამ ასევე ბევრი მიქსინგის პროცესის გავლა მოუხდა. შენთვის რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც სიმღერის მიქსინგს აკეთებ? მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ორივესთვის ერთი და იგივეა. ერთადერთი ადამიანი ამ კუთხით კარგი ცოდნით არის იუნგი. რადგან ის კომპოზიტორი იყო? კი. სიხშირე, გამოტოვებული ადგილები და მსგავსი პროფესიონალური საკითხები. ამას კონკრეტული ცოდნა სჭირდება. მე არ ვიცი. ჩვენ არაფერი ვიცით სინამდვილეში. Life Goes On-ის შემთხვევაში მან მონტაჟის ბევრი საფეხური გაიარა. კი, ბევრი რამ შეიცვალა ჩვენი იდეებით. ჩვენ გვინდოდა რომ მას კომფორტული ჟღერადობა ჰქონოდა, უფრო გლუვი. კი, მაგრამ როცა ის უკრავს პოპ-მარკეტში ან რადიოში, სიმღერას ეგრეთ წოდებული ნაპირები სჭირდება. ის მკვეთრად უნდა ჟღერდეს? კი, მას ასეთი რამ სჭირდება, ამიტომ კომპანიის პერსპექტივიდან ისინი ბევრს მსჯელობდნენ იმაზე, თუ როგორი იქნებოდა ის ყურისთვის აღსაქმელად, როცა ის რადიოდან ისმის. კი, ეს რთულია. მე ძალიან რთული მგონია და ამ სიმღერისთვის მას ნაპირები რომც არ ჰქონოდა, მინდოდა ხალხს მისი მოსმენა კომფორტულად შეძლებოდა დიდი ხნის განმავლობაში. მე ვიყავი, ვინც ამ ნაწილს მხარს უჭერდა. მინდოდა ის ადვილად მოსასმენი ყოფილიყო. არ მინდოდა რომ ძალიან განსხვავებული ყოფილიყო. ამიტომ Life Goes On-ი არის კომპანიის და ჩემს მოსაზრებებს შორის ნაპოვნი შუალედის საფუძველზე მომზადებული. ეს ერთადერთი შემთხვევა, როცა ყველა ერთნაირად ვფიქრობდით. მართალია. ამიტომ ვრცელი დიალოგი გქონდა სტაბთან. ვფიქრობ დიდებული გამოვიდა. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი მიქსინგის დროს არის ის, ემთხვევა თუ არა სიმღერა ჩემს მოთხოვნას. როცა მას ვუსმენ, ვფიქრობ ესაა ყველაზე მნიშვნელოვანი. მე დიდად ვერ ვერკვევი ტექნიკურ დეტალებში. მეც მასე ვარ. შენ მომავალში იმუშავებ წევრებთან ერთად ჩვენ შემდგომ ალბომებზე. და ასევე გვაჩვენებ შენს პირად ნამუშევრებს. არის რაიმე რისი გაკეთებაც გინდა? მაგალითად თუ გინდა რომ ჯიმინთან ერთად იმუშაო. რა თქმა უნდა, მე მინდა მასთან ერთად მუშაობა. ეს ზოგჯერ მაინც უნდა გავაკეთო. ჩვენ უკვე გვაქვს გეგმები, მაგრამ ამის შესახებ ჯერ არ გვსმენია. ჩემს ბადეს რამე უნდა მოუხერხო. მე მახსოვს რომ გქონდა დი-ბის მაგირად. ჩემი ფიქრების ბადე უკან არ დაბრუნებულა. ჯერ ისევ იქაა. თუ შანსი იქნება, გთხოვ, მოდი და მიპოვე. მე მართლა მინდა ჯიმინთან მუშაობა. ასევე ჯინთან მუშაობის შანსიც არ მქონია. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამორს რამე უნდა მოუხერხო. სანამ 30-ს გადავწდები, სანამ შენი 20 წელი დასრულდება, რადგან ყოველთვის არის ისტორიები, რის თქმაც ამას აქ შეკინდა. მართალია. იმედი ერთად ვიმუშავებთ. შეიძლება ეს ცოტა გაუშალაშინებლად ჟღერდეს.
როცა მოგვიანებით უკან მოვიხედავ, მინდა რომ ამაზე ახლა ვიმუშაო. სანამ ნაკლებად მოწიფულები ვართ, კი, მართალია. შენ ვეღარ ცდი იგივე გრძნობების გადმოცემას მერე. მე მაქვს ის რაზეც პირადად მუშაობ და ვფიქრობ თებერვალში განვაგრძობ. თებერვალში განვაგრძობ მუშაობას ასეთ რამეებზე კომპანიაში. შეიძლება ჟანრის შესახებ გითხრა? ჟანრი? ვფიქრობ რომ ახლა რადგან ამას დიდი ხნის განმავლობაში ვაკეთებ, ვფიქრობ რომ სიმღერები დღიურს გავს, რომელიც იმ ემოციებითაა შექმნილი, რაც მაშინ გქონდა. ამიტომ გამოვუშვი მონო და მასში ჩავდე ჩემი არასრულფასოვნების განცდა და ბევრი ბნელი გრძნობა. და ახლა მე ახალ თავზე ვარ. ახლა ეს ასია. მე ლიცენზია არ მაქვს, მაგრამ ჩემი მეგობრის მანქანას მართავდი. დღესდღეობით მანქანის თხოვება დიდი ამბავია, ხო მიცი? ხო, ეს სერიოზული ამბავია. როცა მანქანაში ვიჭექი და მუსიკას ვუსმენდი, ამაზე კარგი არაფერია. ადრე ასე არ გძნობდი. ადრე მე ვუსმენდი მუსიკას მუშაობისას, ან ავტობუსით მგზავრობისას, სანამ სამსახურში მოვდიოდი. ვუსმენდი მაშინ, როცა ქმნიდი მას, ან როდესაც ვცეკვავდით. და მაშინ, როდესაც უბრალოდ მუსიკის მოსმენა მინდოდა. მაგრამ არის მიზეზი, როდესაც ხალხი მუსიკას მაღალ ხმაზე უწევს. გზავრობის დროს. ეს ისეთი კარგი გრძნობაა. თუნდაც ტექსტი ნორმალურად არ გესმოდეს. ვფიქრობ, შენ უბრალოდ შედიხარ მუსიკაში. ხო, ეს არ არის რაიმე გრანდიოზული. მაგრამ მუსიკა თავს კარგად გაგრძნობინებს. ის რაც აღმოვაჩინე, მინდა შევქმნა მუსიკა, რომელიც კარგია მოსასმენად მეგობრებთან ერთად, როდესაც მანქანაში ზიხარ. ამაზე დავიწყე ფიქრი. შენ ისე იქცევი, როგორც კლიპებში, ხო? მანქანაში ზიხარ და შენ ასე არ შვები? გულწრფელად რომ გითხრა, ყოველთვის ასე ვაკეთებ. მე ვივარაუდე, რომ ბევრი ადამიანი იქნება ასე. მე გადაღებული მაქვს დაახლოებით 5000-მდე ვიდეო ავტობუსში. მე ეს არამის გამსმენია და ბევრი ვიდეო გადავიღე. გზაზე სანამ უკან ბრუნდებოდი ხოლმე. როცა სკოლიდან სახში ვბრუნდებოდი. თუ ბალადას ვუსმენ, ეს ფილმის გადაღებას გავს. ფილმი რვეული. ან შობა აგვისტოში, ან ბოლო სიმღერა პარიზში და ასე შემდეგ. თუ ვუსმენ რაიმე ისეც მაგალითად, გუთან კლანი, თუნდაც ჩემს წინის მებრძოლი იდგეს. ისეთი გზო მოვუხდი, თითქოს მე შემიძლია მის დამარცხება. როცა ავტობუსიდან ჩამოდიხარ, შენ ატარებ ბარათს, ასე და სხვანაირად მოძრაობ. ამან მოგონებები ამიშალა. ბოლო დროს ყველა ყურსასმენებს ატარებს, გადაადგილებისას. ძნელია კაბელიანი ყურსასმენების პოვნა ბოლო დროს, მაგრამ თუ მათ გამომეტყველებას შეხედავ, ან ის თუ როგორ დადიან და მოძრაობენ, შენ შეგიძლია დაახლოებით მიხვდე როგორ მუსიკას უსმენენ. ძალიან საინტერესოა. ნაცნობი ისტორიაა. ჩემი დღევანდელი ინტერვიუ აქ მთავრდება. დამთავრდა? დამთავრდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ბევრი რამ ვისწავლე. ასეთი რამეების საუბრით. მე ყოველთვის ვსწავლობ მსგავსი ინტერვიუებიდან. მე ვიხალისე დღევანდელი დღით და ახლა ჯიმ ქუზისთვის. რა? ჯიმ ქუზი. მეც არ მივით ვერ ჩავწვდი მეგობარნო. ქუზი გვაქვს? არა, ოკეი. ერთი ხომ არ გითხრა? ეს სიმღერა წარმოადგენს BTS-ის სკოლის ტრილოგიას. ეს პირველი ნაბიჯი იყო ამ ტრილოგიაში. რა სიმღერაა? შემთხვევით ცრემლების სკოლა ხომ არაა? ბოდიში, მაგრამ ეს No More Dream-ია. No More Dream. შეგიძლია ერთი არჩიო. და სახეში ვისროლო? რაც უნდა იყოს, რომ დავასრულოთ ჯიმინისნაირი ადამიანის წყალობით, მე ბევრი ვიხალისე და ძალიან ბედნიერი ვიყავი. ტექსტის წერის პროცესში. ამიტომ ამისთვის მადლობა უნდა გითხრა. მადლობა. ამ ინტერვიუმ დამაფიქრა ისეთ რამეებზე, რაც მინდა რომ ვნახო და ვცადო მომავალში. ამიტომ მადლიერი ვარ ამ დროისთვის. მადლობა. იმედია მომავალშიც გააგრძელებ წინსვლას. ასეთი ტექსტები ისე გვაჩენს, თითქოს უცხოები ვართ ერთმანეთისთვის. ველოდები შენ შემდეგ დამუშავარს. ახლა ეს ნამდვილად დასასრულია. ოკეი, მადლობა. მადლობა. და ბოლოს არ შემიძლია არ ვთქვა. აი ნამჯუნის ინტერვიუების მოსმენა სულ სხვა განზომილება აუღოთ მართლა. ასეთი ახალგაზრდა იყო და ასეთი ღრმად აზროვნებდე, არ ვიცი, მსოფლიოში ბევრი ასეთი არ მეგულება მე პირადად. ამიტომ მეგობარნო ძალიან გთხოვთ, დიდი ყურადღება დაუთმეთ თქვენს სწავლას და განათლებას და წაიკითხეთ ბევრი წიგნი.